ჩვენ ვიცით, რომ დრო და ენერგია საკმარისი არასდროს არ არის, თუმცა ამაზე აღარ ინერვიულობთ. ამ ახალ წელს ყველაფერს თქვენს მაგივრად სხვა გააკეთებს. თქვენ მხოლოდ სასურველი შეთავაზება უნდა აირჩიოთ. სხვა სიყვარულში საოცრად რომანტიკულია. სხვა ოჯახში ყველაფრისთვის იტოვებს დროს. მეგობრებში სხვა ყურადღებით გამოირჩევა. სხვას არც ცხოვრებაში სიახლეს შემოტანა ეზარება. სხვა თქვენ მაგივრად.